საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით კონსუმენტ პიკის საათს სტუდიაშია დავით პაიჭაძე. ჩვენი სტუმარია ამირან სალუქვაძე, ბრიგადის გენერალი, ანალიტიკოსი სამხედრო პოლიტიკურ და უსაფრთხოების საკითხებში. გამარჯობა ამირან, მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის. მოგესალმებით თქვენს მსმენელს და ტელემაყურებელს. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხლის საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. 24919 24992 ჩვენი ნომრებია. 1TV.G ჩვენი ინტერნეტ მისამართი, ხოლო ჩვენი სიხშირე გახლავთ FM 102.4. ჩვენ ლაპარაკობთ მოვლენებზე, იმიტომ რომ მარტო სპეცოპერაციას ვერ უწოდებ ამას, ასე ჩვენ გვინდა დღეს ლაპარაკი, რომელიც დაიწყო თბილისში გუშინ გვიან საღამოს. თუმცა გვიან საღამოს ეს არ გახმაურებულა, დღეს დილით გახდა ცნობილი. რამდენიმე მედია საშუალებას წუხელ ჰქონდა ინფორმაცია, რომ ტარდებოდა სპეცოპერაცია, მაგრამ გუშინ საქართველოს სპეციალურმა სამსახურებმა, შინაგან სამინისტრომ არ დაადასტურეს ეს ინფორმაცია და მხოლოდ დღეს გახდა დღეს მოეფინა ნათელი იმას, რომ ოპერაცია აქვეა ქუჩის სახე ხო გაბრიელ საალსის ქუჩაზე დაიწყო გუშინ ღამით. ჩვენ არ ვიცით ზუსტი ოდენობა იმ ადამიანებისა, რომლებიც ამ კორპუსში არიან გამაგრებული გაბრიელ საალსის ქუჩაზე, მაგრამ ვიცით, რომ დაიღუპა ერთი სპეცრაზმელი, ჩვენი თანამოქალაქე და უსამძიმებთ მის ოჯახს გამოხატავთ წუხარებას ამ ტრაგიკული ამბის გამო. ახლა კი შევეხოთ თვითონ ამ მოვლენას და მიხედავთ იმისა, რომ ინფორმაცია თითქოს და ბევრი, მთელი დღე ვუყურებთ, რა ხდება, კონკრეტული ინფორმაცია ცოტა. ჩვენ ვართ დარჩენილი ცოტა ფაქტის და ბევრი ვარაუდის ამარა, რომელთაგან ზოგი შეიძლება იყოს უფრო გამაგრებული, უფრო სარწმუნო და ზოგიერთი ალბათ ნაკლებად. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ვიმოძრავეთ ფაქტებისა და მეტად სარწმუნო ვარაუდების ველში დღევანდელი გადაცემის მანძილზე. მე შევახსენებ მსმენელს, ჩვენი სტუმარია ამირან სალუქვაძე, ბრიგადის გენერალი, ანალიტიკოსი სამხედრო, პოლიტიკურ და უსაფრთხოების საკითხებში. პირველ ყოვლისა მინდა გკითხოთ ის, რომ უკვე მე-18 საათია თუ არ ვშტები მიმდინარეობს. ახლობით 23 საათი 24. ოპერაციაც მიდის? ან 5 საათზე დაიწყო შეგუში, ესე იცით? ხო? კი ბატონო. ეს მიგაჩნიათ, რად მიგაჩნიათ ეს? ეს არის ხარბეზი ჩვენი სპეცსამსახურების, თუ ეს არის შედარებით რაღაცა ფრთხილი მუშაობა, საიმისლო რომ ნაკლები მსხვერპლი იყოს. არ ვიცი, მე არ მინდა არანაირი შესაძლო პასუხის შემოთავაზება. ის რომ ერთ ბინაში არიან ლოკალიზებული ადამიანები, რომლებიც წარმოადგენენ სპეცოპერაციის მიზანს და გავიდა თითქმის ერთი დღე-ღამე, ერთ დღე-ღამე კი არა, ნახევარი დღე-ღამე, ხო? და ჯერჯერობით მიზანი არ არის მიღწეული ბოლომდე, მათი ან განეიტრალება ან აყვანა, რად მიგაჩნიათ ეს, რატო ხდება ასე? რატო შეიძლება ასე ხდებოდეს? მიზეზი ბევრია, რა თქმა უნდა. სწორად ძანე ჩვენ ინფორმაცია ძალიან ცოტა გვაქვს და დანამდვილებით რაიმეზე საუბარი შეუძლებელი არის. მე უფრო რასაც ვატყობ, ეს არის სიფრთხილე სპეცსამსახურების მხრიდან. დღეს ბევრი დისკუსია იყო ამ თემაზე და გრძელდება სოციალურ ქსელებში, მათ შორის ბევრი პოლიტიკოსის კომენტარი მოვისმინე, რომლებიც ხანგრძლივობაზე ამახვილებენ ყურადღებას, რომ დიდხანს გრძელდება სპეცოპერაცია და საუბრობენ სპეცსამსახურების ხარვეზებზე. ნუ სწრაფად შეიძლება დაუშვათ დანაღმო მთელი კორპუსი და ააფეთქო მთლიანად და დამთავრდება დაუშვათ ნახევარ საათში თავის დანაღმის ოპერაციამდე, მაგრამ ეს არავის არ მოიწონება ჩემი აზრით. არის სხვა სწრაფი მეთოდები, ტანკები შეიძლება მოვიყვანოთ, артиლერია დაუშვათ ბინებს სადაც არის და დაახლოებით იგივე შედეგს მივიღებთ, რაც
თანაღმით აფეთქებისას. ანუ ჩვენ ხო არ საუბრობთ მხოლოდ ადამიანების სიცოცხლის გაფრთხილებაზე, მაქსიმალურად ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რადგან ეს არის ადამიანების, ჩვენი მოქალაქეების საცხოვრისები, ბინები და ყველაფერი უნდა გააკეთოს სპეცსამსახურებმა ასეთი ოპერაციების დროს, რომ მინიმალური ზარალი იქნას მიყენებული, მატერიალურ ზარალზე ვგულისხმობ, მაგრამ რა თქმა უნდა, პირველადი არის ადამიანების სიცოცხლე, პირველ რიგში მოქალაქეების და შემდეგ რა თქმა უნდა სპეციალური სამსახურების მებრძოლების, თანამშრომლების, რომლებიც ახლა იქ ცეცხლის ხაზზე არიან და მინდა მათ უსურვო წარმატებით განახორციელონ ეს ოპერაცია დანაკარგების გარეშე. ერთი დანაკარგი უკვე არის, რაც ძალიან სამწუხაროა და გაუაზრებელი სწრაფი მოქმედებებით შესაძლოა ჩვენ მეტი მსხვერპლის მომსწრენი ყოფილიყავთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ გააზრებული და ფრთხილი მოქმედებები არის საჭირო. რამდენად გააზრებული ამას თვითონ სპეცსამსახურებიც გაანალიზებენ შემდეგ და ჩვენ შევძლებთ გაანალიზებას, როცა დასრულდება ყველაფერი და საბოლოო ჯამში შედეგებს გავიგებთ თუ რა მოხდა, მაგრამ მე რასაც ვატყობ, ეს არის სიფრთხილე და ჩემი აზრით ესე ჯობია ფრთხილად მოქმედებები, რადგან ქალაქის ცენტრში ხდება ეს ყველაფერი და საცხოვრებელ ადგილებში. შეიძლება არა, მაგრამ ურბანული ადგილია. პუნქტია, ხო, უამრავი корпуსი არის ირგული და ასე შემდეგ, სკოლა და სხვა. ფიქრობთ, რომ აქ შეიძლება იყოს მეორე მიზეზიც, რომელიც ამავე დროს მიზანია, რომ ცოცხლად ჩაიგდო ესენი ხელში? როგორც გაცხადდა, ერთი აყვანილი ყავთ და პრინციპში სრულიად საკმარისია იმ მიზნებისთვის, რაც თქვენ გაინტერესებთ თუ როგორ ანუ დამატებით ინფორმაციების მოსაპოვებლად ამ ჯგუფთან დაკავშირებით, მაგრამ თავარი მიზეზი მაინც ვფიქრობ ეს არის უსაფრთხოება მოქალაქეების, ნაკლები დანაკარგები სპეცსამსახურების მხრიდან და ნაკლები მატერიალური ზარალი მოქალაქეებისათვის. რა თქმა უნდა, განაცხადეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დღეს, რომ ზარალი მატერიალური სრულად იქნება ანაზღაურებული, მაგრამ არის ზარალი, რომელიც მორალური ზარალი, რომელიც ვერ ნაზღაურდება. მე მატერიალური კუთხით გულისხმობ, ახლა ადამიანებს აქვთ ისეთი ნივთები, ფოტოალბომები, უამრავი სხვა რაღაცა, წიგნები, ნაშრომები, რომელსაც ვერ ანაზღაურებ. ამიტომ ასე დროს კიდევ ხომბობ ქვემეხედით და ტანკებით მოქმედებები უბრალოდ მიუღებელი არის, მე ვუტრირებ რა თქმა უნდა ახლა და მე ვამართლებ ფრთხილ მოქმედებებს. თუ ეს სიფრთხილეა და ვფიქრობ, რომ სიფრთხილეა, რადგან ყველანაირად ეთყობა მოქმედებებს, რომ ცდილობენ ერთი პირობა 2 საათის წინ ეგონათ კიდეც რომ დასრულდა სპეცოპერაცია, 1 საათი ჩუმე იყო, არანაირი სროლა არ ისმოდა და მე ისევ განახლდა საკმაოდ ინტენსიური ორმხრივი სროლა. მინდა გითხოთ, ჩვენ შევთანხმდეთ მსმენელს ველაპარაკები ამ წუთას უწინარესად, რომ თანხმდებით რომ ლაპარაკობთ მაინც უფრო ვარაუდებზე, დაშვებებზე, თუ ეს ჩვენ ზუსტად არ ვიცით. მინდა გითხოთ თქვენი აზრით სპეცსამსახურებს იმას ვინც ახლა ახორციელებს ოპერაციას სპეცრაზმს მათ ხელმძღვანელობას. თქვენ აზრით ეცოდინება თუ არა ის ხალხი ვინც იქ არის მარტო ეს ხალხი თუ არიან თქვა სხვათან ერთად გულისხმობ ოჯახის წევრებს ამ ბავშვებთან ერთად? მე ვფიქრობ, რომ ოპერატიული ინფორმაცია ექნებოდა სპეცსამსახურებს, αλλά ჩვენ არ ვიცით როგორ დაიწყო ეს ინფორმაცია, ეს მოხდა ოპერატიული ინფორმაციაზე დაყრდნობით მცდელობა გაინეიტრალებინათ ეს ჯგუფი, თუ იქ რაიმე ინციდენტი მოხდა და შემდეგ მოვიდა სპეცსამსახურები. დიდი ალბათობით არის ოპერატიული ინფორმაციაზე დაყრდნობით და თუ ეს ინფორმაციები იყო, სავარაუდოდ ექნებოდათ ის მონაცემების, თუ დაახლოებით რამდენი კაცი არის ბინაში და იმყოფება თუ არა მათთან ერთად ოჯახის წევრები. არ არის გამორიცხული, რომ ესეც იყოს და სიფრთხილე ზუსტად აი ამ მიზეზითაც იყოს, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ იქ სადარბაზო ევაკუირებულია, ირგვლივ მოსახლეობაა, მთელი корпуსების ევაკუაცია რთულია, რადგან თვითონ ევაკუაციის მომენტში შეიძლება იქედან ცეცხლი გაიხსნას და მოსახლეობა დაშავდეს. გამიგეთ, ამიტომ სირთულეები არის, მე დარწმუნებული ვარ
რომ იქ მოქმედებენ პროფესიონალები, იციან რას აკეთებენ და ყველა მოქმედება მათი იყო გააზრებული. კი ბატონო. ასევე საინტერესოა, ვარაუდი ისევ, აქვს თუ არა საქართველოს სპეცსამსახურებს მიახლოებით ინფორმაცია მაინც თუ რა შეერაღება აქვთ იმათ იქ. ამას აკეთებ, შეერაღების ცოდნა საჭიროა იმისთვის, რომ იცოდე რა იარაღით დაუპირისპირდებათ ერთი და მეორე მათგან რა მოლოდინი შეიძლება ქონდეს, რა სიმძლავრის იარაღი აქვთ რა. არასდროს ახლა თქვენ მძანეთ ხო, მათ შეუძლიათ ზიანი მიაყენონ იმ მოქალაქეებს, რომლებიც ირგვლივ არიან ხო, სხვა კორპუსებში არიან, მაგრამ აი როგორ შეუძლიათ ხო, რა იარაღი აქვთ, რა რანგის საფრთხეს უქმნის ეს სხვა მოქალაქეებს, აი ეგ არის საკითხი. ახლა ჩვენ ვარაუდებით საუბრობთ და არ არის განეკნებათ ეს ინფორმაცია, ამას ვიძახი. სპეცსამსახურებს გარკვეული ინფორმაციები ექნებათ შეარაღებასთან დაკავშირებით, შესაძლოა არასრული ინფორმაციები, რადგან ეს იარაღი რაც ჯგუფს ბინაში ქონდა შეტანილი, ეს ხომ არ არის ერთ საათში, ერთ დღეში შეტანილი. აი ეგ ცალკე კითხვა მაქვს უნდა გითხრათ, იმიტომ რომ ხო, ახლა რო უყურებ, მთელი არსენალი აქვს შეზიდული, იმიტომ რომ მეც რამდენი არსენალი. არ ვიცით რა, შესაძლოა ეწურებათ მარაგები, შესაძლოა კიდევ დიდი მარაგები ყოფნით. აქამდე გაწეული წინააღმდეგობისთვის ყოფნა. ჩვენ რამდენიმე ტალღა ვნახეთ სროლების ინტენსიური, მაგრამ ჩვენ ვისმენთ ხმას, ჩვენ არ ვიცით იქედან რა ინტენსივობა არის სროლის მთლიანობაში. შეიკავებდით თავს საქართველოს სპეცსამსახურებს და სპეცრაზმზე აქ არ არის ლაპარაკი ალბათ უფრო კონტრდაზვერვაზეა, ან ეგებ დაზვერვაზეც თუ დაზვერვის საქმე შეიძლება ეგ იყოს, მათი კრიტიკისაგან, როდესაც უკვე იცით რომ თბილისის ერთ საცხოვრებელ კორპუსში ჩვეულებრივ 2 სამოთახიან ბინაში ამცთი სამხელაა, კაიძალი იარაღია შეზიდული. ეს ხო ციდან არ ჩამოვარდა, კიდევ ციდან ჩამოვარდნილიყო რა. ხო, ყველას ცხვირწინ, გულისხმობს სპეცსამსახურებს, რომელსაც ევალებათ ამის თვალყურისდევნება, აი კოხტად შეზიდეს და ბინა ან გამოავს ეს ყოველთვის დააბინავეს საცასროლი იარაღი იქ. შეიკავებთ თავს კრიტიკისგან თუ არა? თუ არ იმსახურებენ კრიტიკას ამის გამო? კრიტიკა შეიძლება მას შემდეგ, როცა ყველაფერს დავადგენ ჩვენ თუ რა მოხდა. თუ სპეცსამსახურები, მოდით ჩვენ გავეხსენოთ ახლა რა თქმა უნდა არ ჩამოვთვლი უბრალოდ ქვეყნებს დავასახელებ, სადაც ტერორისტული აქტები ხდება მუდმივად. როგორც შეარაღების გამოყენებით, ასევე სხვადასხვა ტრანსპორტის გამოყენებით და სხვადასხვა და ფაქტობრივად ლიდერი სახელმწიფოები მსოფლიოზე არის ამერიკა, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი, ბელგია და ასე შემდეგ ახლა აღარ მოვყვებ. იგივე რუსეთში მოხდა ტერაქტების მთელი სერია მეტროში და სხვა და მუდმივად მიმდინარეობს სპეცოპერაციები ჩრდილოეთ კავკასიაში. თუმცა ისიც ვნახეთ, რომ ტერაქტების ხელწერა შეიცვალა. ადამიანები შეერაღდნენ დანებით, სატვირთო მანქანებით, ან არასატვირთო მანქანებით და ესე პირდაპირ სრესენ სხვა ადამიანებს, მშვიდობიან მოქალაქეებს. იმათ არც ბომბა აქვთ, არც შაჰიდის ქამარი და არც არაფერი. ალბათ ამ შეიძლება მართვის მოწმობაც არ ქონდა. ვერ იეჭვებ, რომ ის ტერორისტია რა. ხო, რა თქმა უნდა, ვერც ნაციონალობით და ვერც იერით ზოგიერთებს რო ნახავ. ფოტოებს. ამიტომ 100%-ით სამსახურების ეფექტიანობა გამორიცხულია. აი ესე წამყვან ფაქტობრივად ლიდერ სახელმწიფოებშიც კი აი ამ კუთხით გულისხმობ. იგივე თუნდაც ისრაელში ერთ-ერთ წამყვან მოდელად ითვლება ფაქტობრივად, მაგრამ მთელი სახელმწიფოა მილიტარიზებული და მთელი სახელმწიფო დგას ფაქტობრივად სპეცსამსახურების გვერდით. ჩვენ აქამდე ძალიან შორს ვართ. აი ძალიან შორს ჩვენი მოქალაქეობრივი შეგნებით და ახლა ბევრი საუბარია გაშოქებასთან დაკავშირებით, მაგაზე ცალკე ვისაუბროთ. კითხვას რაც ეხება დაუბრუნდები. რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შეერაღება იქ რა მოცულობის არის, ჩვენ არ ვიცით. შეიძლება დიდი მარაგები აქვთ, ეყოთ მაგალითად კიდევ რამდენიმე საათი, ეს შეიძლება მარაგები ცოტა აქვთ. ეს ჩვენ არ ვიცით. ამიტომ სრული ანალიზი თუ რა მასშტაბის შეარაღება იქნა შეტანილი, ჩვენ გვეცოდინება მას შემდეგ, როცა დასრულდება სპეცოპერაცია.
რაც ეხება თვითონ იარაღის შეტანას, ახლა პრობლემას კიდევ ერთხელ ამბობ, მაგით დღეს არც ევროპაშია და რა თქმა უნდა საქართველოშიც არ არის პრობლემა იარაღის უკანონოდ შეძენის, როგორანაირად მაგაზე ალბათ ცალკე იმუშავებენ სპეცსამსახურები და მედიაც ალბათ დაინტერესებული იქნებით ამ საკითხებით შემდგომში. გაარკვევთ სპეცსამსახურებთან თუ რა ტიპის იარაღი იყო, რა მოცულობის და სხვა და სხვა, მაგრამ კიდევ ამბობ, რომ ეს იარაღი არ იქნება ერთ დღეს შეტანილი, არც ერთ საათში შეტანილი, ალბათ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. ეხლა შეიძლება ხარვეზად ჩაითვალოს ის, რომ დაუშვათ თუ ეს ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე მოხდა გამოვლენა აი ამ ჯგუფის და დაიწყო სპეცოპერაცია, ჩავთვალოთ ხარვეზად. რომ მოესწრო ამ ჯგუფს რაიმე ტერორისტული აქტის განხორციელება და შემდეგ დაწყებული იყო სპეცოპერაცია, ჩვენ უკვე პოსტფაქტუმ სრულიად ლეგიტიმურად ის საკითხი, მაგრამ საკითხი შეიძლება დაისვას პირიქითაც, მეც დავსვა შეიძლება ეს იმედი მაქვს ჩვენი სვენელს არავის კომაგობაში არ ჩამომართვენს, მაგრამ მაინც საინტერესო იქნება ვიცოდეთ და იმედია გავიგებთ ეს ჯგუფი აპირებდა რაიმეს განხორციელებას თბილისში თუ მარტო იმის გამო რომ საქართველოს სპეცსამსახურებს გაუჩნდათ ინფორმაცია არსებობს ჯგუფი ქალაქში საცხოვრებელ ბინაში იარაღით და ისინი მიეკუთვნებიან შესაძლოა რომელიღაცა ტერორისტულ ორგანიზაციას მარტო აი ამის საფუძველზე და არა იმის საფუძველზე რომ იცოდნენ მათი განზრახვა ტერაქტის მოწყობის შესახებ მიიტანეს იერიში ამ სახლზე რა მინდა ვთქვა ისინი რა თქმა უნდა წარმოადგენენ ხიფათს იმიტომ რომ იარაღი უდევთ სახლში მაგრამ იქნებ მათ საქართველოში არა აქვს ტერორისტული განზრახვები ახლა მაშინ ასეთნაირად შევხედოთ თუ დიდი მარაგები აქვს მაშინ რისთვის ხო ტრანზიტისთვის არალოგიკურია ხო აქ რატო არალოგიკურია აქ რატომ ალავ ბინაში მაშინ გაიტანი და სადმე სხვაგან დამალი თაშიც აი აქ რატომ ალავ ანუ იმიტომ საფრთხის ქვეშ აგდებ შენს თავს შემოგაგ ჯერ ბინაში ამარაგებ ასაწყობებ და შემდეგ კიდევ ისევ გაგაგ ბინიდან სად მიქონდა მაშინ თუ დიდი მარაგები თუ ცოტა აქვს მარაგი მაშინ შეიძლება ვივარაუდოთ რომ შესაძლოა არ ქონოდათ საქართველოს ტერიტორიაზე ტერაქტის ჩადენის სურვილი, მაგრამ მაშინ რა მიზნები ჰქონდათ, საიდან სადაპირებდნენ შემდგომში ამ იარაღის გამოყენებას და თუ სპეცსამსახურებს ჰქონდა ის ინფორმაცია, რომ რომელიღაცა ბინაში, რომელიღაცა ჯგუფს გარკვეული რაოდენობის არ აქვს მნიშვნელობა, ერთი სასრული იარაღი აქვს უკანონოდ, თუ არსენალი აქვს მთელი, თუ ეს შეარაღება გააჩნდა და ეს ინფორმაცია მიიღო სპეცსამსახურებმა, მაშინ რა უნდა ექნა სპეცსამსახურებს? არ უნდა ჩაეტარებინათ ოპერაცია მხოლოდ იმ მოტივით და უშუალოდ რომ საქართველოში არაპირებდნენ არაფერს? შეუძლებელია ახლა ეს არ წავიკითხო რა ინფორმაციაც მივიღეთ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ავრცელებს ინფორმაციას, რომ სპეცოპერაცია გაბრიელ სალუსის ქუჩაზე არის დასრულებული. ჯავშან ტექნიკა ტერიტორიას უკვე ტოვებს, გადაუმოწმებელი ინფორმაციით ლიკვიდირებული ერთი ბრალდებული ნამოსუსი ამბობს. სპეცოპერაცია, მე გვახსენებენ, როდის დაიწყო ის, რომ შტურმი განხორციელდა დღის განმავლობაში რამდენჯერმე დაიჭრა ერთი სპეცრაზმენი, რომელიც გარდაიცვალა ცოტა ხნის წინ საავადმყოფოში. მობილიზებული იყო ჯავშან ტექნიკა, რომელიც განკუთვნილია სპეციალურად ანტიტერორისტული ოპერაციებისთვის. გარდა ამისა, სრულად იყო მობილიზებული სუსი, საპატრულო პოლიცია და კრიმინალური პოლიცია. კარგი ოპერაცია დასრულდა და მიულოცავ. ხომ საინტერესო გაუვნებელყოფილია თუ არა ნეტა ოპერაცია კი დასრულდა შეიძლება ვიღაცები აყვანილი არის მაგრამ ხო ნუ მაგაზე მან შეიძლება რაღაც დანაღმვანა ის და მან ახლა პროფესიონალები არიან იქ და გამორიცხულია რომ იქ მოსახლეობა დაუშვა სანამ არ იქნება მთლიანად შემოწმებული სათანადო სპეციალისტების მიერ გამნაღველები და ასე შემდეგ ვინც არის საჭირო იქ სრულად ჩატარდება ყველა ღონისძიება რაც უსაფრთხოებისთვის არის საჭირო მათ შორის იქ გაზის ელექტროენერგიის ჩართვა წყლის ჩართვა ყველაფერი მოხდება მას შემდეგ როცა შემოწმდება მთლიანად მაგისტრალები ამას დარწმუნებული ვარ და ეცამით ეჭვი არ მებარებ. მე ამასობაში ერთი კითხვა გამიჩნდა რომელიც გაუქმდა ამ ინფორმაციის მოსვლასთან ერთად ან თქვენ დასაწყისში წარმოადგენთ ჰიპოთეტურად ძალიან ბრუტალური ზომები ხო კორპუსის საფეთქება ან თქვა სრულად ნუ სტრაფად დამთავრება ესე შეიძლება ხო თუმცა
ახლა მახსენდება შევარდნაძის დროს განხორციელებული ერთი სპეცოპერაცია, არა ანტიტერორისტული, ანტიკრიმინალური, როდესაც მცხეთის ხიდზე მაშინ მიკროავტობუსში იჯდა მძარცველი, მძელად აყვანილი ადამიანები და ძვირფასეულობით, რომელიც მან მოიტაცა გამყიდველთან ერთად. და აი ამ მძარცველის ლიკვიდაცია მოახერხეს არ ვიცი რა დისტანციიდან სნაიპერმა. ანუ გაარტყა რამდენიმე ასეული მეტრის იქიდან ამ კაცს ტყვია, მოკლა და გააუნებელყო და იხსნა ის მოქალაქე. 2001 თუ 2 წელი იყო რა, ასე მახსოვს. და ხა ძალიან ძნელია ამით ბედნიერი იყო. მახსოვს რომ რაღაცა მეპიადად ვიყავით მაყოფილი რაღაც ეგეთი სიზუსტით. მოკლედ. და რატო არ შეიძლება თქვა აი ესე ვიწრო ლოკაცია აირჩიო და აი ბინას დაახალო რა. Რაღაცა ერთელი კორპუსი უნდა მოიღო მაშინ. მე რიტორიკულად თქვი უბრალოდ რომ სწრაფად შესაძლებელია ესე მეთქი რომ დანაღმო კორპუსი და აფეთქო, მაგრამ ეს ხო არ იქნება მისაღები საზოგადოებისთვის. ეხლა მინდა კითხოთ რომ სწრაფად მე გიპასუხებთ მაგაზე ხლა იქ ადგილი, რასაც უყურებდით, რაც ჩანდა ტელევიზიის მეშვეობით, არის საკმაოდ დაფარული, წინ ხეარი, ალტოფარი ხებია და ასე შემდეგ. კორპუსებიც ეფარება და ხო და ისინიც არ არიან ისეთი სულელები, რომ ეხლა თავი გამოყონ ისეთნაირად, რომ იქ სნაიპერმა იმუშაონ მათზე, ხო? იქ დიდი ალბათობით მომზადებული ხალხი იყო, იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ დიდი წინააღმდეგობა გაწიეს. იქ ცემსადენი გაზი იქნა გამოყენებული, სხვადასხვა სპეცსაშუალებები და თუ იქ ერთი ადამიანი იყო, ჩათვალეთ, რომ სერიოზულ პროფესიონალთან ჰქონდა საქმე, რომელმაც სერიოზული წინააღმდეგობა გაუწია. იქ არ იყო მხოლოდ იარაღის, ისა რა ქვია, რაღაცა საწყობის პატრონი. იქ მინდოდა მეკითხა, რას ნიშნავს, რომ სპეცოპერაცია დასრულდა. გასაგებია, რომ მოქმედებები აღარ გრძელდება, მაგრამ და კონკრეტულად ის ფაზა აქტიური მოქმედებების თვითონ მუშაობა ამ საკითხზე გაგრძელდება, გამოძიება გაგრძელდება სპეცსამსახურების მიერ სრულად და როცა გაირკვევა კავშირები მათი, მოტივები, როგორ მოხვდნენ საქართველოში, რა მიზნები ჰქონდათ და ეს ყველაფერი რო გაირკვევა, მხოლოდ შემდეგ იქნება დასრულებული მთლიანი ოპერაცია. აქ საუბარი არის, რომელიც მე წავიკითხე, ლაპარაკი არ არის ცოცხლად გადარჩენილებზე. ანუ სუსი არაფერს არ ამბობს. ერთი ხო აყვანილია და ერთი ლიკვიდირებულია. გამოდის ორი ადამიანი. და ერთ ადამიანს ამდენი საათის მანძილზე ებრძოდნენ, ერთი ადამიანი ეს ხო არ იყო ეხლა თქვენ როგორ ზანით მიკროავტობუსში სადღაც იქ შორიდან აიღეს და ლიკვიდაცია გაუკეთეს, ხო? ის ხო არ იყო შეარაღებული, არ იყო სადღაც ბლინდაჟებში მოწყობილი და მომზადებული იმისათვის, რომ სხვა რამეს გულისხმობ ამერან. ხო შეიძლება რომ ამ შემთხვევაში იმავე უსაფრთხოების ან კიდევ რაღაც სხვა მოსაზრებიდან გამომდინარე, სუსი არ ამხელდეს ვინ არის მის ხელთ ცოცხალი დარჩენილი. სპეცსამსახურებს ამ ყველაფრის უფლება აქვთ, რომ ბევრი რამ არ გაამხილო. რადგან ჩვენ საქმე ხუმრობასთან არ გვაქვს. ეს საკითხები ეხება არა მხოლოდ მოქალაქეების უსაფრთხოებას, არამედ მთლიანად სახელმწიფოს უსაფრთხოებას. ამიტომ თუ ისინი რაიმეს მალავენ არ ვიხმარდი ამ სიტყვას, თუ რაიმეს ასაიდუმლოებენ, ალბათ აქვთ ამისი საფუძველი. თუ ასაიდუმლოებენ, შეიძლება არც არაფერი არ არის გასაიდუმლოებული და ჩვენ ახლა მხოლოდ ვარაუდებზე ვსაუბრობთ. მოდით მე დავასრულებ იმას კიდევ ერთხელ მინდა გაიგოს მოსახლეობა. მიუხედავად იმის, რომ დაუშვათ შესაძლოა ორი იყო, ერთი აიყვანეს ამ სპეცოპერაციის შედეგად და აიყვანეს უსისხლოდ, ანუ შემდეგ მოხდა იმ სპეცრაზმელის დაჭრა, ესეც ალბათ უნდა ჩავთვალოთ, რომ წარმატება არის. ცოცხლად აყვანა ერთ-ერთის, რომელთანაც უკვე დაიწყება, უკვე დაწყებული იქნება საგამოძიებო მოქმედებები. და რაც შეეხება მეორეს ლიკვიდაციას, ახლა ბინა არის, ახლა თუ იქ ადამიანი მომზადებულია ყველაფრისთვის, რომ იქ გამოიყენებენ გაზებს, გამოიყენებენ 1000 სპეცსაშუალებებს, ხო? 1000-ნაირი ყუმბარები არსებობს, რომელიც შეიძლება შეაგდო ბინაში და სხვადასხვა ზემოქმედებას ახდენს ადამიანზე. თუ ის ამ ყველაფრისთვის მომზადებული იყო, რა თქმა უნდა, გაწევდა წინააღმდეგობას. თუ იქედანაც პროფესიონალი იყო, ახლა შეიძლება შევარდე ბინაში, შეხვიდე დაუშვათ ფანჯრებიდანაც შეღწევა მოახერხოს სწრაფი და ასე შემდეგ და ამ ოპერაცია შეიძლება შეწიროთ და დაუშვათ 5-6 სპეცრაზმელი. ხო შეიძლება ასე მომხდარიყო და 9 საათში დაემთავრებინათ ოპერაცია. ნუ ვიტყოდი ჩვენ გაგვიხარდებოდა და სწრაფად მოხდა ლიკვიდაცია. მოსახლეობისთვის ხშირად როცა მას არავინს არ მინდა ვაწყენინო, მაგრამ სადღაც შორს რაღაც რო ხდება,
ხო ცოტა ისე ზერელეთ უყურებენ ვიღაცას ვინმე გარდაიცვალება მას თუ არ ეხება ისეთი ამბავია მიხვალ მიუსამძიმრებ ესეც ისეთი თემა არის ახლა ერთი ადამიანი გარდაიცვალება თუ 5 ადამიანი სტატისტიკა არის თუ ასე მიუდგებით და რა თქმა უნდა ამ ინფორმაციის ხანგრძლივობა იქნებოდა დაუშვათ მაქსიმუმ 1 დღე შეეწირა 5 კაცი ან 6 კაცი სპეცსაზმელი ხო სახელმწიფო გაუნაზღაურებს ოჯახს გვერდში დაუდგება და ასე შემდეგ მაგრამ ხო შეიძლება რომ დავსვათ კითხვა რომ აი ერთი პიროვნების ზარალით შეიძლება ერთი ადამიანის გარდაცვალებით შეიძლება დამთავრებული იყოს სპეცოპერაცია თუ 10 სპეცრაზმელის გარდაცვალებით ამას ხო აქვს მნიშვნელობა რა თქმა უნდა ამიტომ ეხლა აქედან საუბარი მიუხედავად იმისა რომ მთელი ცხოვრება ჯარში ვარ და სპეცსამსახურებში აი ჩემთვინაც არის ძალიან არ თუ რთულია მიუღებელი რომ მე იქ არ ვიყავ მე არ ვიცი რა ხდებოდა რეალური ვითარება ოპერატიული ვითარება მთლიანად იციან მხოლოდ იმ ადამიანებმა რომლებიც იქ იყვნენ ქონდათ სრული ოპერატიული ინფორმაცია მანამდე და ქონდათ სრული ინფორმაცია იქ როგორ იქნებოდა სწორი მოქმედებები რა იარაღის გამოყენება რა ინტენსივობით მოლაპარაკება როგორ უნდა წარმართულიყო იქ ფსიქოლოგებიც ერთვებიან და ასე შემდეგ ეს მხოლოდ მათიციან გარედან ამ დროს რჩევა არის ჩემი აზრით უადგილო ხო უადგილო სამწუხაროა რომ კიდევ ერთხელ ვამბობ აი თუნდაც ერთი ადამიანი რო შეიწირა ამ ოპერაციამ მაგრამ შესაძლოა სწრაფი მოქმედებებით მომხდარიყო გაცილებით მეტი დანაკარგების ხარჯზე საკმარისია ახლა რამდენიმე ადამიანი რო შეღწევას ახორციელებს ერთი ყუმბარით შეიძლება რამდენიმე ადამიანი გაანადგუროს რა თქმა უნდა შემდეგი ჯგუფი შეიძლება რომელიც შეაღწევს ბინაში მოახდენს ლიკვიდაციას ასე თუ კი დეტალებს ვეძიებით საინტერესოა სპეცრაზმელი რომელიც გარდაიცვალა სრული შედეგად ანუ მას ჰქონდა ჭრილობები მიყენებული ტყვიით თუ როგორც ცნობილია იმ ბინიდან ისროდა ხელყუმბარებს და ომბარებს თუ თქვა აფეთქების ტალღისგან გარდა ნუ ხო შეიძლება შევიცვალოთ მაინც საინტერესოა როგორი ტრავმა ქონდა თავში აქვს მონახვედრი და მონახვედრი აქვს ტყვია თუ მონახვედრი აქვს ნამსხვრევი ყუმბარებს ხო ეს არ ვიცი და ესეც ვარაუდის დონეზე ვთვლი რომ ადგილი კარგი მოდი მაშინ ჩვენი ობიექტივი ანუ ზომით ცოტა დავაშოროთ ამას უფრო შორიდან შევხედოთ ერთ-ერთი იშვიათი, მაგრამ კონკრეტული ინფორმაცია, რომელიც გამოჩნდა ამ ამბავზე, იყო იმ ბინაში გამაგრებული ადამიანების კავშირი, ერთი მხრივ გაცხადებული კავშირი ტერორისტულ ორგანიზაციასთან და არ ასახელებენ ამ ტერორისტულ ორგანიზაციას და მეორე მხრივ პიკისის ხეობასთან და ნუ ჩეჩნებთან, რომელსაც ჩეჩნები არიან. თუმცა ალბათ ამასაც ჭირდება მაღალი დონის სიზუსტე, რომ ესე ამტკიცონ, ასე რომ ჩვენ ამას ნუ მივიღებთ. მოკლედ, თქვენი აზრით გარდა იმისა, რომ სახელმწიფოს უსაფრთხოება არის უპირველესად ამ სახელმწიფოს, იმ სახელმწიფოს ინტერესი, ხო? სახელმწიფოს შიგნით უსაფრთხოება, თუ კი ესენი არიან ჩეჩნები, შეიძლება რომ ეს ყოფილიყო მაგალითად რუსეთის სპეცსამსახურების ინტერესიც, აი ეს ოპერაცია მიმართული მათ წინააღმდეგ. გამორიცხული არაფერი არ არის ახლა ამათ კავშირებზე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ შეიძლება მხოლოდ გამოძიების დასრულების შემდეგ სპეცსამსახურებმა ილაპარაკონ ზუსტად ჩვენი ყველა საუბარი არის ვარაუდები და შეიძლება რაღაც განცხადებებს დაუკავშირო რაღაც პროცესებს შეიძლება დაუკავშირო ქონდა განცხადება კარასინს ამ ბოლო შეხვედრაზე და წინა შეხვედრის შემდეგაც აბაშიძეს როცა შეხვდა პრაღაში რომ საქართველოს არის ტრანზიტული ქვეყანა ტერორიზმის და ასე შემდეგ ახლა ამართლებდა ვიზო რეჟიმის შემოღების მიზეზს ასე ვთქვათ. რამდენად ამის უკან იყო რაღაც ჩადებული და რატომ განაცხადა და არის თუ არა ეს იყო ბოლო შეხვედრაზე ახლა ბოლო შეხვედრაზე განაცხადა და ახლა ეს გაგრძელება იყო თუ არა იმ განცხადების ესეც ვარაუდის დონეზე მე არ მიყვარს ხოლმე ეს სცენარები და რაღაც დაკავშირებები თუმცა ფაქტები და ხო ფაქტებია ხო და ფაქტები აკეთებს საერთოდ ნებისმიერი ანალიტიკოსი მსოფლიოში ფაქტაჟით აკეთებს ანალიზს და ინფორმაციების საფუძველზე ხო და ნუ ასეთი ინფორმაციები რა თქმა უნდა იძლევა დაფიქრების საფუძველს მაგრამ ეხლა პირდაპირ დაკავშირება პიკისთან არ ვიცი მე ეხლა სპეცსამსახურებს და ზოგადად სახელმწიფო სტრუქტურებს მსგავსი არაფერი განუცხადებია იქ უბრალოდ ჟურნალისტები ავიდნენ ერთ-ერთი ტელეკომპანიის და გააკეთეს სიუჟეტი
და საკმაოდ დაბალანსებული პასუხები გასცეს იქ მოსახლეობამ, რომ როგორც კი რაიმე მოხდება, ეგრევე პანკისში მორბი ხარ თუ. ამიტომ მე ამ თემასაც არ შევეხებოდი აი ესე დაუფიქრებლად და საფუძველის გარეშე, რადგან საკმაოდ სენსიტიურია. იქ ხალხი ცხოვრობს, რომლებსაც ასეთ განცხადებებზე საკმაოდ მტკივნეული დამოკიდებულება აქვს და დაუსაბუთებელი განცხადებები მხოლოდ აუარესებს იქ დამოკიდებულებას ზოგადად საქართველოს ნაწილია და სამშობლოა მათი. მაგრამ ცენტრის მიმართ და ხელისუფლების მიმართ აუარესებს მხოლოდ დამოკიდებულებას. თუ არა გვაქვს საფუძველი, ამაზე არც კი უნდა დაუძრათ და საერთოდ თემად არ უნდა ვაქციოთ. ამ პანკისის ხელახლა თემად ქცევა ისევ და ისევ რუსეთის ინტერესებში არის. ჩვენს ინტერესებში ეს არანაირად არ არის. თუ იქ რამე პრობლემები გვაქვს, ჩვენ უნდა მოვაგვაროთ შვიდად და სახელმწიფომ ამაზე უნდა იზრუნოს. რა ვიცი, პირველად როდესაც საქართველოს რუსეთმა ბრალი დაძდა, რომ ის ვერ აკონტროლებს თავის საზღვარს რუსეთთან და საქართველოს არის ტრანზიტული პუნქტი ტერორისტებისათვის, იყო 2002 წელს და ამის პასუხი იყო მაშინ ეს პირველი სპეცოპერაცია შეერთებულ შტატებთან ერთად. განხსოვებად ბუნებრივი 2002-ის აგვისტო იყო თუ არ ვცდები, პანკისში, რომელმაც გულისხმობ მედია დაფარვას ჩაიარა, აი ეს ძალიან სუფთად რა, არანაირი ყოველგვარი სკანდალის გარეშე, მედია სკანდალებს გულისხმობ, ამის გარეშე ჩაიარა და მიხანად ჩაითვალა, რომ საფრთხეები გაუვნებელ ყოფილი იქნა იმ ხანად, ხო? რასაც რუსეთი ჩემი აზრით საქართველოს ისინი მაშინ იყო ხელოვნურად შექმნილი რუსეთის მხრიდან და აგიხსნით როგორ გაიხსენეთ და ვინც შეხედულია საქმეში გაიხსენონ იმ წლებში როგორ ჩაატარეს ოპერაცია ჩეჩნეთში შეტევა ესე იგი აი ამ დაჯგუფებებზე მიდიოდა ორი მხრიდან ასეთ ეს სამკუთხედის ფორმიდან ერთხარაზე იყო საზღვარი საქართველოსი, ორი მხრიდან უტევდა. წასასვლელი არ ქონდა დარსად მიმწოდებული. თუ არა, ხო, პირდაპირ შემოდენეს ეს ხალხი პანკისის ხეობაში. და შემდეგ უკვე წავიდა ამ თემის აჟიტირება. რა უნდა ეკნა მაშინ საქართველოს არ უნდა მიეღო? ესე ტოვილებს იღებს როგორც წესი. და იქედან მოყოლებული მე მუდმივად ეს პანკის სისტემა მუსირებს და ახლაც ახლა ამ ფაქტთან ამის დაკავშირება თუ არ არის საფუძველი მე ვთვლი რომ არ არის მიზანშეწონილი ამაზე მხოლოდ სპეცსამსახურებს როცა დაამთავრებენ მოკვლევას ამ ფაქტის და მედია საზოგადოებას გაგვაცნობენ შედეგებს რამე დროში კიდევ ამბობს არ არის ჩვენ მოკვლევადებში შეიძლება ვიხილოთ თვითონ სპეცოპერაციის ჩატარების უფრო დეტალური მასალები, რომელსაც გაასაჯაროებს ხელისუფლება ზოგადად, მაგრამ თვითონ ამ ფაქტის გამოძიება, ამ თემის გამოძიება შესაძლოა კარგ ხანს თვეების განმავლობაში გაგრძელდეს და შეიძლება უფრო დიდ ხანს. კარგი. მიუხედავად ამ სულ განცხადებისა, მაინც ძალიან ბევრი კითხვა რჩება. მე მაგ დღეს ზოგიერთ ფაქტს მაინც გავიგებთ. თქვენ პირადად აი რის გაგებას სისურვებით ლაპარაკი ეხება შესაძლებლობის ფარგლებში გაგებას და არა ვთქვათ დეტალების და ლამის სახელმწიფო საიდუმლოების. რა გჭირდებათ იმისთვის, რომ სარწმუნო სურათი გქონდეთ როგორც სპეცოპერაციის მიმდინარეობისა, ისე მოტივების. მოტივებზე შესაძლოა გარკვეული მწირი ინფორმაცია გავრცელდეს თუ გამოძიება ჩათვლის საჭიროდ რომ მათ ყველა ეს საჭირო ინფორმაცია მიიღეს რაც მათთვის საჭიროა იმისათვის რომ დარწმუნდნენ გაგრძელება ამას ექნება თუ არა ხო არ არის ხო შეიძლება იყოს სხვა ჯგუფები ჩვენ ხო არაფერი არ ვიცით მე ამიტომ ვუდგები ყოველთვის ფრთხილად ასეთ საკითხებს ამიტომ გარკვეულ ინფორმაციას გაასაჯაროებენ შესაძლოა სრული ინფორმაცია რაც ჩვენ ახლა მოგცემს ნათელ სურას თუ რა და როგორ ჩატარდა არ გავრცელდეს რაოდენობა მე მგონი ისედაც გასაგები არის კედან ხალხის რაოდენობას გულისხმობ რომ ერთი დაკავებულია და ერთი ნეიტრალიზებული და რაც ეხება საინტერესოა თვითონ იქ მარაგების რაოდენობა რა მარაგის იარაღი ჰქონდათ რა ტიპის იარაღი იყო ვისი წარმოების და ასე შემდეგ ბევრი ნიუანსია საჭირო საინტერესო შეიძლება ყველაზე წვრილმან რაღაც ინფორმაციას
უფრო მეტი მნიშვნელობა კონდეს ვიდრე მთლიანობაში რომ ყველაფერი გაასაჯაროონ. ამიტომ მივყვეთ მე არ მინდა წინასწარ ეგეც რაღაც ვარაუდები არის. თქვენ რა გაინტერესებთ კონკრეტულად სპეცოპერაცია თუ მთლიანად ამ ჯგუფის შესახებ? მთლიანად ამ ჯგუფის შესახებ ჩვენ შესაძლოა არც არაფერი არ გვიტყვი. სპეცოპერაციაც საინტერესოა. თითქმის 23 საათი გაგრძელდა, აი ეგ მაინტერესებს, ანუ მთელი სპეცრაზმი 23 საათის მანძილზე უპირისპირდებოდა ორ ადამიანს, აი ეს მაინტერესებს. ხო, მაგრამ თუ იქ მთელი ღამის განმავლობაში მაგალითად მიმდინარეობდა მოლაპარაკებები ამ ჯგუფთან, ან ცდელობა მოლაპარაკებები შეიძლება ვერც არც გამოდიოდნენ კონტაქტზე სალაპარაკოდ. აი როგორ ფიქრობ, დროდის ჯობდა დაუშვათ ოპერაციის დაწყება ღამით თუ დილით, დღისით? დღისით ცხადი. ხო, ალბათ დღისით, რადგან დღისით თუ ღამე პანიკაა და უკავშირდება ნაკლები ჩანს კორპუსები, ხო, ხილვადობა სპეცრაზმელებს აქვს სპეცსახჭურვილობა და შესაძლოა მათთვის არ იყოს პრობლემები. მაგრამ მოქალაქეების უფრო ტრავმული შეიძლება გავუდგა. რა თქმა უნდა, წარმოვიდგინეთ მთელი ღამე რომ სროლები ყოფილიყო იმ ინტენსივობით, რაც დღეს იყო. დღის განმავლობაშიც ფიქრობ ალბათ იყო უფრო მოლაპარაკებების მცდელობები ჩაბარებასთან დაკავშირებით და ვიხილეთ ჩვენ რომ ნაშუადღებს დაიწყო შტურმი. ნუ შტურმიც არ ქვიოდა ამას ეს იყო ცეცხლის გახსნა. როგორ აიყვანეს პირველი? არ არის ცნობილი, არ გაჟღერებული. საინტერესოა ეს რა თქმა უნდა როგორ მოხდა აი ამ მეორე პირის ტყვის აყვანა. რა თქმა უნდა საინტერესოა. ალბათ გააკეთებენ ინფორმაციას, თუმცა არა. ერთი კითხვაც უნდა დავსვა და ამით დავამთავროთ. თუ გახსოვთ რომ საქართველოს ხელისუფლებამ გაათავისუფლა ჩატაევი ციხიდან. ხო, ჩატაევი, რომელიც ტერორიზმის ბრალდებით იყო დაჭერილი, მაგრამ გაუშვეს და მე ჩატაევის კისერზე აღმოჩნდა სტამბოლში ორგანიზებული ერთ-ერთი ტერაქტი. როდესაც ტერორისტული ორგანიზაციის წევრები და ჩვენ გვეუბნებიან რომ ეს ხალხი ვისაც დღეს სპეციალისტები პირისპირდებოდა ასეთები არიან, ხო? ტერორისტული ორგანიზაციის წევრები არიან. სხვები სხვა მოქალაქეები ხედავენ რომ საქართველოს ხელისუფლება ათავისუფლებს ტერორისტებს, ციხიდან უშვებს. ხوار შეიძლება მათ იგულვონ საქართველოს შედარებით უსაფრთხო ქვეყნად მათთვის, ანუ ტერორისტებისთვის. არ მგონია ახლა ასეთი ფაქტების გამო კონდეთ წარმოდგენა რომ მაშინ სხვა ვითარება იქნებოდა გაცილებით საქართველოში. ახლა ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ახლა გაათავისუფლეს ჩატაევი საქართველოს ხელისუფლებამ გაუშვა ციხიდან. გავიგეთ ამ წლების განმავლობაში რაიმე ისეც ქონდა ადგილი თუ მანამდე წინათ პერიოდში გამორიცხავთ რომ ესე ფინებში დაუშვათ არ იყვნენ იგივე საეჭვო პირები და არსენალზე არ არის გადამალული 90-იან წლებიდან აი ეს უბანი და ისნის ეს მონაკვეთი იყო ხა ტერაქტები არ ხდებოდა მაშინ ჩეჩნები არ აწყობდნენ საქართველოში მაშინ არაფერს მაგრამ ბევრნი ცხოვრობდნენ მაშინ და რაც ისინი შემოდენენ საქართველოში ძალიან ბევრი ქირაობდა ბინაზოგმა იყიდა კიდეც და აი მაგ უბანში იყვნენ ბლომად მე არ გულისხმობ მაგაზეც მარტო მაგ კორპუსს ბევრი ახლა ციქნებიან და არა მარტო მაგ უბანში ცხოვრობდნენ ბლომად არა მარტო მაგუბანში და ახლა სპეცსამსახურებმა რა უნდა აკეთონ თუ ადამიანს კანონიერი საფუძველი აქვს ცხოვრების სპეცსამსახურების საქმეა დააკვირდნენ და ინფორმაციები შეაგროვონ. თუმცა ჩვენ საერთოდ სპეცსამსახურებზე თემას წევთ მაშინ როცა რაიმე მოხდება ხოლმე და ეს არა მარტო სპეცსამსახურებს ეხება. ავღანეთის თემაზე დაიღუპება ეგ ჩვენი ჯარისკაცი ატყდება ხმაური რატომ ვართ რისთვის ვართ იქა რას იღებს აქედან საქართველო და დაახლოებით 2 დღეში ჩაწყნარდება სანამ ახალი მსხვერპლი არ იქნება. უამრავი ჟურნალისტისთვის მithქვამს ვარე ინტერვიუზე იმ მომენტში როცა ეს ხდება, რადგან ჩამოსვენებული ჯარისკაცი როცა ასვენია ცხედარი ოჯახში და მიცვალებული ხო გასაგებია ამ მომენტში შენ გლოუს აქ სიტყვა მოვარდა ამ მომენტში შენ ილაპარაკო რომ საქართველოს ესე იგი ტყუილად არის ავღანეთში და ტყუილად ღურისის მე ვთვლი რომ არაეთიკურია უბრალოდ
და თუ პრობლემა გაინტერესებს ადამიანს და იგივე სპეცსამსახურების პრობლემები დღეს უამრავი კითხვები ისმევს წამოწევა, მაგრამ დღევანდელმა მოვლენებმა დღეს რა თქმა უნდა ეს წამოწევს, მაგრამ ახლა ერთ კვირაში არავის არ ემახსოვრება უკვე, ხო? და როცა ჩვენ ანალიტიკოსები დაუშვათ რაღაც პრობლემებზე ვწერთ, ნორმალური ტრიბუნაც კი არა გვაქვს, სადაც შეიძლება ელაპარაკო ჯარის შესახებ, პრობლემების შესახებ, იგივე ზოგადად უსაფრთხოების პრობლემების შესახებ და გვახსენდება მხოლოდ მაშინ, როცა რაღაცა ხდება ქვეყანაში და რავი, ჩემი აზრით თუ ეს ყველაფერი დღეს რაც მოხდა იყო ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე და ოპერაცია ჩატარდა და ერთხელ ვამბობ, ჩემთვის ერთი ადამიანის სიცოცხლეც კი ბევრი არის იმ ორი ტერორისტთან დავარქვათ ასე შესაწირად, მაგრამ მე ვთვლი რომ მინიმალური დანაკარგებით შესაძლოა მსხვერპლი ყოფილიყო გაცილებით დიდი. ამიტომ ახლა მისალოცი არაფერი არ არის რომ მიულოცო, მაგრამ სასიხარულოა რომ დასრულდეს ყველაფერი და შედეგებს უკვე შემდგომში გავაანალიზებთ. დიდი მადლობა ამირან სალუქვაძეს, ჩვენ სტუმარს პიკის საათში დღეს 22 ნოემბერს ბრიგადის გენერალი, ანალიტიკოსი სამხედრო პოლიტიკურ და უსაფრთხოების საკითხებში ამირან სალუქვაძე გახდათ. კი, როგორ გახაშოძებელი იყო ამას არ გველაპარაკა. მაგრამ სხვა თემებზე ჩვენ შევხვდებით მე მჯერა, მადლობა რომ დღეს მომბრძანდეთ ჩვენთან და ისაუბრეთ. თინა სამბაძე, ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი, დავით ბაიჭაძე, წამყვანი პიკის საათის. ნახვამდის ხვალამდე. საღამოს პიკის საათი, საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით ბაიჭაძესთან ერთად.